რეალურად სკოლიდან, პირდაპირ სკოლიდან მოხდა ამბავშების წაყვანა. ანუ ჩანთა დაატოვებინეს და წაიყვანეს ომში. ეხლა ამაზე დიდი ტრაგედია რა უნდა იყოს, განსაკუთრებით ისეთი მცირე რიცხოვანი ერისთვის, როგორიც ჩვენ ვართ. ისეთი მცირე ქვეყნისთვის, ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც ჩვენი ქვეყანაა, ხო? Ну ეს არის, არ ვიცი, მე მიმაჩნია რომ ეს არ არის ერთი ოჯახის ტრაგედია, ეს არ არის თუნდაც ამხეობის ტრაგედია, ეს უკვე მთლიანად ქვეყნის ტრაგედია. როგორ მერხთან ბავშვი მიყავს ომში, ხო? ამ ბავშვების ფულად დაინტერესება აქ გამორიცხულია, იმიტომ რომ ფული თუ მიდის, მიდის ლიდერების ხელში, ამ ბავშვებამდე აბსოლუტურად არავითარი ფული არ მიდის. აქ არის იდეოლოგიური ფაქტორი ამ ბავშვებს, ამ ახალგაზრდებს, არასრულწლოვან ბავშვებს ხდება მათი გადაბირება იმ რაღაცა დაუშვათ დაჯგუფებების მხრიდან, რომელიც არსებობს სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ ამ ხეობაში ხდება ამ ბავშვების გადაბირება და შემდგომ უკვე სასაკლაოზე მიყავთ ეს სკოლის მოსწავლეები. ამ თავითვე უნდა ვთქვა, რომ ის ადამიანები, ვინც ამ საქმეს აკეთებენ, ისინი არ არიან უფლის მსახურები, ისინი არ არიან ერის და ღვთის მსახურები და ამდენად ისინი არიან მტრები. ამ რელიგიის პირველ რიგში ისინი არიან საკუთარ კეთილ დღეობაზე, საკუთარ ჯიბეზე ორიენტირებული ხალხი, რომელიც თქვენ როგორც ხედავთ, ფაქტია ის, რომ სკოლის მერხთან ბავშვები მიყავთ სასაკლაოზე. და თავისთავად მხოლოდ მათი დადანაშაულება ამ შემთხვევაში ჩემი მხრიდან და საერთოდაც ვფიქრობ, რომ არ არის სწორი, ნამდვილად ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან არასწორი პოლიტიკა თუნდაც ხელისუფლების მხრიდან, როდესაც ამდენი ხნის განმავლობაში უხუცესთა საბჭო ითხოვს, რომ მოქმედეთ, აქ მდგომარეობა არის ძალიან არასტაბილური, ხელისუფლებას არ აქვს არავითარი მიზანმიმართული, არავითარი სწორი პოლიტიკა. რა ინტერესებს აღვივლენ? აი, სწორედ როგორც ირკვევა, როგორც ეს ახალგაზრდები ასე ვთქვათ, მოხდა მათთან დაკავშირება, ეს ახალგაზრდები ამბობენ, რომ ისინი ღვთის სამსახურში ჩადგნენ. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, შემაშფოთებელი, როდესაც აქ არ არის არც ფულადი დაინტერესება, არც რაიმე სხვა დაინტერესება, ეს არის იდეოლოგიური ფაქტორი, როდესაც აი ასეთი გადაგება ხდება სამწუხაროდ ძალიან არასწორი და თითქოს ამ ბავშვებს, ვითომც და ღვთის სამსახურში, ეს არის რა თქმა უნდა არავითარ ღვთის სამსახურში ისინი არ მიდიან, მიყავთ ეს ბავშვები სასაკლაოზე, ხო? მე ვიცი, რომ ისინი ამბობენ, ვინც იმ გზაზე კვდება, ის პირდაპირ სამოთხეში მიდის. და ასე შემდგომ, აი ასე ხდება 16-17 წლის ბავშვს. მითუმეტეს, როგორც ამბობენ, ეს მუსლიმ კუშტანაშვილი ყოფილა, ძალიან ისეთი მართლა ბავშვი, ძალიან აი აბსოლუტურად, რომ როგორც წეღან მისი ახლობლები ამბობდნენ, რომ პატარა ბავშვს კი მას შეაცდნენ და ადვილად შეიძლებოდა ამ ბავშვის გადაბირება, ძალიან ბავშვური ბუნების ყოფილა. და სწორედ ასეთ ადამიანებზე, თორემ ცოტა ისეთი, ასე ვთქვათ, უფრო მოხერხებული და უფრო ასე ვთქვათ განათლებულის გადაბირება უფრო გაუჭირდებათ ალბათ. აი ასეთ ბავშვებზე არიან ორიენტირებულები. რისთვის ჭირდებათ ასეთი მოუმზადებელი ბავშვები? აი მას ვამბობ, მე ციცით, ძალიან ძალიან წეღან ჩემთვის და საუბრობდით ჩვენ, რომ ამ ბავშვებს ხო თავიანთ სიცოცხლეში დარწმუნებული ვარ, იარაღი არ ექნებათ ხელში აღებული, ხო? მათ იქ სადაც ისეთი მეომრები ყავთ. არ ვიცი, ეს უკვე იმას მეტყველებს, რომ თითქოს მე რომ მკითხოთ, მე ვფიქრობ, რომ ეს არის რაღაც მიზანმიმართული გენოციდი ჩვენი ხალხის. იმიტომ რომ მისგან ახლა 16 წლის ბავშვი, რომელმაც ნორმალურად ასე ვთქვათ გადაადგილებაც კი არ შეუძლია, იმან ახლა იარაღით ხელში იბრძოლოს ასე ვთქვათ ისლამური სახელმწიფოს მეომრების გვერდით, ეს ხო ზღაპარია, ხო? სწორედ ლიდერები ითფობენ ხელს. აი ლიდერებზე ვერ ვიტყვი, რომ ისინი არ არიან დაინტერესებული, ფულადი დაინტერესება. ანუ ლიდერები, რომლებიც არიან ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელები? ორგანიზაციის ხო, მათ ხომ ყავთ თავიანთი, ასე ვთქვათ, ვიღაცა წევრები, ხო, ყველგან. ეხა ცნობილია, რომ ამ ერთ-ერთი ლიდერი ამ ის ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოსი არის პანკისის ხეობის მკვიდრი ფარხან ბათირაშვილი. ასევე არიან ხეობიდან წასული ადამიანები, რომლებიც მის გვერდით იბრძვიან, ხო? და ვის ეგოქ საუბარი, ანუ იქ წასულზე, რომლებიც ომში არიან ჩაბმული, თუ ამ ბრძოლებში საომარ მოქმედებებში მონაწილეობენ, თუ აქ ვინც ყავთ წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებული შეფიცულები? ხო, ალბათ ორივე მხარე იქნება, რა თქმა უნდა, ხო? მის გარეშე ვერც შეფიცული ვერ გააკეთებს, რა თქმა უნდა, არიან ერთმანეთთან კავშირში. მე მის თქმა შემიძლია, რომ აბსოლუტურად როგორც ყველა ხეობის მკვიდრმა, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა, იგივე იმ უსაფრთხოების წარმომადგენლებმა აბსოლუტურად ჩვენზე უკეთ იციან დღეს აქ რა ხდება. ამიტომაც ყოველ შემთხვევაში იციან ის რა ჯგუფი მოქმედებს, ვინ არიან ამ წევრები, რომლებიც ამ მათ შორის არასრულწლოვნების ორგანიზებას ახდენენ, რომ გადაყვანა მოხდეს მათ. არა, ეს შეიძლება ზუსტად არ იცოდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ
ამ საერთოდ ამ იდეოლოგიის გავრცელებით ვინ არის დაკავებული, ეს ყველამ კარგად იცის. როგორ არის? ანუ ვინც ხადაგებს ამას ამბობს? რა თქმა უნდა, კი, ეხლა მე მის მარ შემიძლია რომ თავისთავად დანაშაული არ არის. ყოველ შემთხვევაში ხა როცა ამას მივყევარ ძალიან ცუდ შედეგებამდე, ხო? როდესაც უკვე არასრულწლოვანების ჩართვა ხდება მე ხთან ბავშვების ქადაგების შედეგია ის, რომ სწორედ ეს ბავშვები დღეს აი ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, ხო? ის 16 წლის ბავშვი არის დედის ერთა. წარმოიდგინეთ, ეხლა რამ მდგომარეობაში უნდა იყვნენ მისი მშობლები. რამხელა საშნელებას ჩადიან, ხო? და ასეთი რამდენი კიდევ. ეს ხომ, ნუ არ ვიცი მე, ეს ხომ ძალიან დიდი დანაშაულია. ინტერნეტ სივრცეც თამაშობს ძალიან უარყოფით როლს. ისინი როცა უყურებენ ამ ვიდეოებს, აბსოლუტურად ყველა ახალგაზრდას აქვს მობილური ტელეფონი დღეს, ყველა ახალგაზრდას შეუძლია ნახოს იქ რაც ხდება. მე თქვენი მოგეხსენებათ რომ ეს მიმართავენ ეს საველე მეტაურები თუ რა ვიცი ხლავე რა უწოდოთ. მიმართავენ ახალგაზრდებს, უხმობენ, ამბობენ რომ თითქოს ისინი ღვთის საქმეს ჩადიან. თავდაპირველად ნაწილი მიდიოდა იმ საბაბით რომ ჩეჩნები უნდა დაეცვათ. ძალიან დიდი ნაწილი ამბობდა იმას რომ იქ ბავშვებსა ქალებს ხოცავენ და მათ დასაცავად მიდიოდნენ. თავიდან იყო ეს ფაქტორები, მაგრამ შემდგომ უკვე როდესაც უკვე მოგეხსენებათ, როდესაც ომში მიდის ადამიანი და უკვე ერთი სასტიკეს ჩაიდენს, მერე იქ უკვე მეორე სასტიკის და რაღაც ჩადენა უკვე აღარ უჭირთ ხოლმე, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ომის რეალობა ეს არის. თუ სახელმწიფო არის დაუშვათ დაინტერესებული უსაფრთხოებით, მსგავს რაღაცები არ უნდა ხდებოდეს, ხო? კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აი ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში, უხცესთა საბჭოს წარმომადგენლები 85-90 წელს გადაცილებული ადამიანები 4-ჯერ 5-ჯერ საკუთარი პენსიით ტაქს ქირაობდნენ, ჩამოდიოდნენ თბილისში, ხვდებოდნენ, ნუ მათ შესაძლებლობის ფარგლებში, თუმცა ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში ხვეწებოდნენ, რომ მიაწვდინეს ნამდვილად პრემიერამდე ხმა და სხვა მაღალ ჩინოსნებამდეც, მაგრამ ფაქტია რომ გვეუბნებოდნენ რომ მუშაობთ, უსაფრთხოება გარანტირებულია, მაგრამ ხედავთ რომ სხვადასხვა აი პირადად მე მიჩნდება კითხვა ნებისმიერი ჩეჩენი ეროვნების წარმომადგენლებს. პირადად მე მაჩერებენ ხოლმე აეროპორტში ზოგჯერ საათობით. დელეგაციასთან ერთად ოფიციალურად წავსულ ვარ დაუშვათ გადამიკვეთია საზღვარი, ჩემს გამო დელეგაცია ზოგჯერ საათობით მდგარა. აბსოლუტურად ყველა ადამიანს აჩერებენ საათობით და ხდება და რამათ უშვებენ. დღემდე შეიძლება არ გეთქვა რომ ხელისუფლების წარმომადგენლები არიან ჩართული, ხო? ეხლა ხელაღებით ამის თქმა ძალიან რთულია, მაგრამ როდესაც არასრულწლოვანს მშობლების თანხმობის გარეშე 16 წლის ბავშვ სკოლიდან შენ უფლებას აძლევ რომ საზღვარი გადაკვეთონ თავისთავად, ხო? აბსოლუტურად ყველა საღადმოაზროვნე ადამიანს გაუჩნდება ძალიან დიდი ეჭები და ძალიან დიდი შეკითხვები. და თავისთავად დგას დღეს ეს შეკითხვები. ხოლმე პანკის ხეობაში ხომ არ არის, იცით რომ აჭარელი ქართველებიც მიდიან ქვემო ქართლიდან აზერბაიჯანული ერის წარმომადგენლებიც, კაცო ეს მთელი ქვეყნის ტრაგედიაა, ხო? ვაჰაბიზმა აქცია ეს ხეობა, ნუ რაღაც არ ვიცი რა რედაქცია ამის თქმაც კი მიჭირს. სწორედ მათმა რაღაცა არ ვიცი მე შემდგომში რა მიზეზი აქვთ, მაგრამ ფაქტია რომ ამ ხეობაში რაღაც უბედურების დატრიალებისკენ მიდის ყველაფერი, ხო? რაც ისინი ამ ხეობაში შემოვიდნენ და ეს მიმდინარეობა აქ ასე თუ ისე გააქტიურდა, იმის მერე ეს ხეობა იქცა ნუ რაღაც ჭაობად. როგორ აქამდე არ ხდებოდა, ის მაინც არ ხდებოდა რომ ოჯახის ერთადერთი ძე და არასრულწლოვანი ბავშვები ასეთ მდგომარეობაში ვარდებოდნენ და დღეს როგორც ხედავთ, ნუ უკვე იქამდე მიდის და ხვალ შეიძლება უარესიც მოხდეს. მშობლებს რო ეს ასე ვთქვათ არაეტეხათ განგაში, იგივე ჩაწყნარდებოდა, იგივე როგორც ხობი მიდიოდნენ, ისევე მოხდებოდა. ძალიან მნიშვნელოვანია უხცესთა საბჭოს ინსტიტუტის გაძლიერება. უხცესთა საბჭო არის ის ინსტიტუტი, ვინც ამ ჩვენი ტრადიციების, ადათების და საერთოდ განათლების საკითხების გაძლიერებაზე და ამ ჩვენი ერის გადარჩენაზე ზრუნავს. განათლების დონის ამაღლება ხეობაში აუცილებლად. აი ძლივს მოაღწიეთ იმას, ამდენი წლები ვიბრძოდით რომ ხეობისთვის რაღაცა კვოტები დაუშვან, რომ ჩვენი ხეობის ბავშვების ასე ვთქვათ, სწავლა განათლებას შეეწყოს ხელი. ღრმად ვარ დარწმუნებული, განათლებული ადამიანი სწორედ არ გადადგამს ისეთ ნაბიჯს, რომ აი ესეც ძალიან დიდ დანაშაულში. ასლან მარგოშვილი, რომელიც ლაფანყურის სპეცოპერაციის დროს განხორციელდა მისი ლიკვიდაცია, იყო განათლებული, სწავლობდა და იყო ძალიან ნიჭიერი, როგორც მას ახასიათებენ. იყო უნივერსიტეტის სტუდენტი. მაგრამ ის გეტყვით ახლა. მოხდა იმ შეიარაღებული. რატო მოხდა, იცით? სწორედ აი ახლა ავხსნი ამას. იმიტომ მოხდა, რომ აი ესეთ განათლებულ ბავშვს იმის საშუალება არ ჰქონდა რომ თავისი ერთი წლის სწავლის საფასური გადაეხადა
და იმიტომ დატოვა აკადემიური აიღო და გასული იყო იმისათვის რომ სწორედ ამ სწავლის საფასური დაეფარა. აი დღეს ბავშვებს რომ ხელი შეეწყოს რომ ეს სწავლის საფასური არ ქონდეთ გადასახდელი ის ბავშვი არ წავიდოდა შემდგომ უკვე იქიდან იქ რომ წავიდა ვიღაცას შეხვდა და ალბათ სწორედ იქიდან წავიდა ამ ბავშვს რომ სახელმწიფოს რომ დაეფინანსებინა მისი სწავლა დღეს ეს ადამიანი დარწმუნებული ვარ ცოცხალი იქნებოდა ამიტომ ვამბობთ ამ კოტების დაშვებას ახლა თქვენ მოგეხსენებათ როგორი ღარიბია ხეობა ხეობის მოსახ იმის საშუალო შეძების ოჯახს იმის საშუალება არ აქვს არა თუ ბავშვის სწავლის საფასური გადაიხადოს არამედ ამ ბავშვმა ხო ბინა უნდა იქირაოს ხო ტრანსპორტით უნდა გადაადგილდეს ხო ყובה ხო უნდა ჩაცმა ხო უნდა დახურვა ხო უნდა როგორ შეძლებს ერთ პენსიაზე და პედაგოგის ხელფასზე ხეობაში როგორც ისეთ მხოლოდ პედაგოგის და მხოლოდ პენსიას ხვაფული არ მოძრაობს ხეობაში აუცილებლად უნდა მოხდეს ახალგაზრდების რაღაც დაკავება პირველ რიგში უნდა მოხდეს ის რომ დაგაჩნდეს ხეობაში სამუშაო ადგილები მოგეხსენებათ აბსოლუტურად არც ერთი სამუშაო ადგილი არ არის ხეობაში. სწორედ ამ ხეობაში რაღაცა სახელმწიფო პოლიტიკა უნდა გატარდეს, თუნდაც ამ ვაჰაბიზმის აღკვეთის ასე ვთქვათ, არც ერთ შემთხვევაში მოგეხსენებათ, რომ ძალიან დიდი ახალგაზრდების ძალიან დიდი პროცენტული რაოდენობა სწორედ ამ მიმდევრები ასე ვთქვათ, იქითკენ არის გადახრილი და ამდენ ნუ თავისთავად ახლა როგორც ვთქვით, იდეოლოგიური ფაქტორიც არის და არის ფულადი დაინტერესებაც. და იმ ადგილას სადაც როგორც გითხარით, მხოლოდ პედაგოგის და მოხცებლობის პენსიის გარდა სხვა ფული არ მოძრაობს, როდესაც არის ასე ვთქვათ, არავითარი სამუშაო ადგილი არ არის ახალგაზრდები მხოლოდ ბირჟაზე დგომით ირთობენ თავს. იქ ფულადი დაინტერესება, მატერიალური დაინტერესება ძალიან ადვილია ახალგაზრდებს.